მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო. თქვენი მყოფებით არხზე ახალი სიცოცხლე, ახალი დაბადება ტაროსთან ერთად და დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის თემა შეეხება ესეთ შეკითხვას: ასრულდება თუ არა თქვენი სანუკვარი სურვილი? ამ შემთხვევაში მოდი უსასრულო დროს ნუ ავიღებთ ამ თემატიკისთვის. თქვენთვის რაციონალური დრო რაც არის, აი თქვენი შეფასებით, რაც არის განსაზღვრული, რა დროში ისურვებდით, რომ აღსრულებოდათ ჩაფიქრებული სანუკვარი სურვილი, აი ის დრო აიღეთ, ყველასთვის ეს დრო იქნება ინდივიდუალური და სწორედ ამიტომ იქნება ეს გაშლა უნიკალური და ვნახავთ, როგორ უყურებს ტარო ამ სურვილის ასრულებას. პირველი შეკითხვა, დღეს ვიმუშავებთ 3 დასტით. პირველი შეკითხვა, რა თქმა უნდა, ეხება დიაგნოსტიკას, რა შეიძლება ეხებოდეს კონკრეტულ შემთხვევაში თქვენ მიერ ჩაფიქრებული სურვილი. მეორე შეკითხვა შეეხება უშუალოდ ტაროს ენერგიებს, როგორ აღიქვამს ამ სურვილის ასრულებას ტარო, როგორ აფასებს, ასე რომ ვთქვათ. და მესამე შეკითხვა შეეხება ესეთ საკითხს, თუ არ ასრულდება, დაუშვათ რა უნდა შეცვალოთ. აი ვნახოთ იმისათვის რომ ასრულდეს, რა უნდა შეცვალოთ. ერთგვარი რჩევა იქნება. აქვე ჩემო ძვირფასებო, მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩემს ძალიან ძვირფას ადამიანს, ძალიან დიდ გულშემატკივარს, მხატვარს, დიზაინერს, დეკორატორს, ვიზაჟისტს, გრიმიორს, უნიჭიერეს და ძალიან საყვარელ ქალბატონს თამარ მამისაშვილს, აი ამ არაჩვეულებრივი სანთლებისთვის. ნახეთ რა საოცარი სანთლები მაჩუქა მარწყვის, გამომიგზავნა ესე მარწყვის და აქ არის კიდევ ძველ ბერძნული მითოსის წარმომადგენლები, რომელიც ასევე არის გამოსახული სანთლებზე. თქვენ რომ იცოდეთ ახლა რა სურნელი ტრიალებს ჩემს სამუშაო სივრცეში, დამერწმუნეთ რომ ისეთივე აღმოფრენას იგრძნობთ, რასაც ამ წუთას ახლა მევგრძნობ და ძალიან დიდი მადლობა ამისათვის. სანთლებს აღნიშნული ქალბატონი ამზადებს შეკვეთით მხოლოდ და თუ რომელიმე დაინტერესდებით, შემიძლია გაგიზიაროთ კონტაქტები, პირადში მომწერეთ და აუცილებლად დაგაკვალიანებთ, მოგცემთ ამ პიროვნების კონტაქტებს, რომელიც თვითონ შეგირჩევთ, განგისაზღვრავთ ფერს და ასე შემდეგ. მოკლედ, ყოველ მხრივ და მრავალ მხრივ განათლებული და ნიჭიერი პიროვნებაა. ამიტომ დამერწმუნეთ, რომ ეს ყველაფერი თქვენთვისაც საინტერესო გამოცდილება იქნება. მაგი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ქალბატონს საჩუქრისთვის ჩემი პირადი ეთერით და ვისარგებლო ამ შემთხვევით. ახლა კი ვნახოთ, ეს არის როგორც ვთქვით, გაშლა სურვილებთან დაკავშირებით. ვნახოთ თითოეული ვარიანტისთვის 3 ვარიანტი იქნება. და ამ თითოეული ვარიანტისთვის შევხედოთ, რას ეხება კონკრეტულად თქვენ მიერ ჩაფიქრებული სურვილი. მოდუნდით, განეწყვეთ იმისათვის, რომ ტარო გიპასუხოთ, ამას სჭირდება შესაბამისი განწყობა და ვნახოთ. ვარიანტი პირველი, რას ეხება თქვენ მიერ ჩაფიქრებული სანუკვარის სურვილი. ვარიანტი მეორე, რას ეხება თქვენ მიერ ჩაფიქრებული სანუკვარის სურვილი და ვარიანტი მესამე, რას შეიძლება ეხებოდეს მესამე ვარიანტისთვის ჩაფიქრებული სურვილი. რატო ვაკეთებ ახლა ამ კონკრეტულ დიაგნოსტიკას, ჩემო კარგებო? ხშირად მეკითხებით ხოლმე, რომ აი ვერ ვირჩევ, არ ვიცი, სწორად ვირჩევ თუ არა, ჩემი ინფორმაცია იყო თუ არა. ამიტომ სამივე ვარიანტს მოусმინეთ და თუ სურვილი მეტნაკლებად მიესადაგა, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა და შესაბამისად ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს ამას და ამ ადამიანების ენერგია ყველა ერთ სივრცეში ექცევა, შესაძლოა რაღაცა პატარა ნიუანსები იყოს განსხვავებული, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ძირითად ინფორმაციას მაინც ამოიღებთ და თქვენთვის საინტერესო კითხვებზე პასუხებს იპოვით. უსმინეთ სამივე ვარიანტის დიაგნოსტიკას, რომ ზუსტად განსაზღვროთ, ის არის თუ არა, რაზეც ჩაიფიქრეთ და მერე უყურეთ უკვე დანარჩენ კითხვებზე პასუხს თითოეული ვარიანტისთვის, ხო? მოკლედ, რას ეხება
თქვენ მიერ ჩაფიქრებული სურვილი, ამის დიაგნოსტიკა ვნახოთ ახლა. მეორე დასტით ვკითხოთ, როგორ უყურებს ამ თქვენ სურვილს ტარო, როგორ აღიქვავს. ვნახოთ აბა. როგორ აღიქვავს ტარო, ვარიანტი პირველი, ვარიანტი მეორე და ვარიანტი მესამე. როგორ აღიქვავს პირველი, მეორე და მესამე ვარიანტისთვის თქვენ მიერ ჩაფიქრებული სურვილის ენერგიას ტარო და ვნახოთ თუ არის რაიმეს შეცვლა საჭირო, ან დაუშვათ რას უნდა მიაქციოთ ყურადღება. აი ესეთი თავისუფალი შეკითხვა, ოღონდ რჩევის სახით ტაროს არკანების მეშვეობით თითოეული ვარიანტისთვის. რა უნდა შეცვალოს, ან რას უნდა მიაქციოს ყურადღება პირველმა ვარიანტმა, რა უნდა შეცვალოს, ან რას უნდა მიაქციოს ყურადღება მეორე ვარიანტმა, რა უნდა შეცვალოს, ან რას უნდა მიაქციოს ყურადღება მესამე ვარიანტმა. დააკვირდით არკანებს, პირველი, მეორე, მესამე, მოდუნდით, მოუხმეთ თქვენს ინტუიციას და ვნახოთ რა ხდება. სამიანი პენტაკლები დასტის ბოლოს. ძალიან კარგი. დავიწყოთ, ვინც ვერ მოასწარით ვარიანტების არჩევა, შეგიძლიათ დააპაუზოთ და როცა შეარჩევთ, მერე განაგრძოთ ყურება, მაგრამ სანამ გარჩევას დავიწყებთ, მინდა გთხოვოთ, რომ არ დაგავიწყდეთ ენერგობალანსირებისთვის არხის მოწონება, ვიდეოს დაკომენტარება და გაზიარება და აქვე მინდა გთხოვოთ, რომ გამოიჩინოთ უფრო მეტი აქტივობა Facebook გვერდთან მიმართებაში, იმიტომ რომ როგორც კი 1000 გამომწერზე ავალთ, იქ დავგეგმავ განსხვავებულ აქტივობებს, რასაც მაგალითად არ ვაკეთებ YouTube-სა და TikTok-ზე. აი ასე, დავიწყოთ ახლა გარჩევა და ვნახოთ პირველი ვარიანტი. თქვენთვის რას ეხება თქვენ მიერ ჩაფიქრებული სურვილი? ხმლების დედოფალი. ხმლების დედოფალი. სურვილი, რომელიც ჩაიფიქრეთ, ჩემო კარგებო, ეხება გრძელვადიან მიზნებს. სხვათა შორის არ ვიცი, შეიძლება ეხება გარკვეული ტიპის კომუნიკაციას. რატომ მოდის ახლა ეს არ ვიცი აქ ენერგეტიკულად, მაგრამ ესე ვგრძნობ, შეიძლება ეხებოდეს ან კონკრეტულ ადამიანთან კავშირზე გასვლას, ან რაღაცის თქმას, ან მიწერას შეიძლება, ხო? აი ესეთ ენერგიას ვგრძნობ ახლა მე ამ ხმლების დედოფლისგან, იმიტომ რომ იდეაში საკმაოდ კარგად ფლობენ აღნიშნული სტიქიის წარმომადგენლები კომუნიკაციის ხელოვნებას, მაგრამ ცოტა არ იყოს და ცივები არიან ხოლმე კომუნიკაციაში. შეიძლება თქვენი მხრიდან ახლა იყოს გარკვეული ტიპის ორჭოფობა, რა შეიძლება ეხებოდეს, ან მომწერს თუ არ მომწერს, ან დამეკონტაქტება თუ არ დამეკონტაქტება და ან მე ხო არ გავაკეთო, გადავდგა პირველი ნაბიჯი. შეიძლება ეს იყოს. ვნახოთ ახლა როგორ უყურებს ტარო თქვენ მიერ ჩაფიქრებულ სურვილს, როგორ უყურებს ტარო. აი, ნახეთ, კვერთხების რაინდი მოვიდა. ეს ჩემო ძვირფასებო მართლაც რომ არის კომუნიკაცია და მართლაც რომ არის გრძელვადიანი მიზანი, იმიტომ რომ თქვენს შორის, აი რატო ესე მომდის არ ვიცი, მაგრამ მანდა მაინც ორი ადამიანის ენერგიას ვგრძნობ მე აქ. არის გარკვეული ტიპის ბარიერი, გარკვეული ტიპის წინაღობა, რაც უნდა მოიფიქროთ და გადალახოთ. როგორ უყურებს ამას ტარო და უყურებს ისე, რომ ეს საკითხი ძალისხმევის გარეშე ესე თავისთავად არ ასრულდება. აქ საჭირო არის მონდომება, აქ საჭირო არის სტრატეგია, აქ საჭირო არის რომ შეფასდეს საფრთხეები, რომელსაც რატომღაც შეიძლება ხედავთ, მაგრამ იმდენად არ ითვალისწინებთ. ამიტომ ტარო გირჩევთ, რომ ეს საფრთხეებიც შესაფასებელია აქ ამ ნაწილში, იმიტომ რომ თქვენ თითქოს
თვლით რომ გაქვთ შესაბამისი ცოდნაც, გამოცდილებაც, რესურსიც, საკმარისი ქარიზმაც, ენერგიაც, მომხიბვლელობაც, ნიჭიც, ყველაფერი გაქვთ, მაგრამ ვერ აფასებთ პოტენციურ საფრთხეებს, რასაც ახლა მე აქ ტარო მაფრთხილებს. თითქოს რაღაცა თლაც საკამარისი არ არის, რაც თქვენ გგონიათ რომ იცით, მაგრამ სინამდვილეში კიდევ სჭირდება მოდიფიცირება და დამუშავება. ვნახოთ ახლა რა უნდა შეცვალოთ, ან რა უნდა გაითვალისწინოთ. პირველი ვარიანტი თქვენს სურვილთან დაკავშირებით. აი ნახეთ, ზუსტად ეს არის სამიანი კვერთხები. თუ ეს სურვილი, ჩემო ძვირფასებო, როგორც წეღან აღნიშნე, უკავშირდება გრძელ ვადიან მიზნებს, თუ ეს სურვილი უკავშირდება გარკვეული ტიპის სტრატეგიულ გადაწყვეტილებას, რომელიც შესაძლოა ან გათავისუფლებას უკავშირდებოდეს რაღაც მხრივ, აი მართლა გათავისუფლებას და თავის დაღწევას, ხო? ან უკავშირდებოდეს რაღაცა ტიპის აი სივრცის ცვლილებას შეიძლება უკავშირდებოდეს გარკვეული ტიპის შემზღუდავი გარემოებების გაბათილებას და უფრო თავისუფალი დინებით სვლას. თქვენ შემთხვევაში რას უნდა მიაქციოთ ყურადღება და უნდა ენდოთ თქვენს მფარველ ანგელოზებსაც შეიძლება ითქვას და უნდა ენდოთ თქვენს შინაგან დინებებს, რომლებიც ინტუიციურად, ქვეცნობიერად გიბიძგებენ ჭეშმარიტებისა და სიმართლისკენ. აქ მე მინდა დავამატო კიდევ ორი არკანი, რას ეხება დაუშვათ თქვენი სურვილი, რომ ზუსტად გითხრათ, ჩემო ძვირფასებო, პასუხები. აი ნახოთ პირველ ვარიანტთან რას ეხება ჩაფიქრებული სურვილი, უფრო ზუსტად მითხარი. უფრო ზუსტად მითხარი. პირველი ვარიანტი. რას ეხება? ხუთიანი ხმლები და 4-იანი ხმლები. ხედავთ, აი სუხმლების ენერგია მოვიდა, წეღანაც მოვიდა, დედოფალი, ხმლების დედოფალი. რა საინტერესოა. ხმლების დედოფალი მოვიდა და ეხლა რომ დავამატე, მოვიდა 5-იანი ხმლები და 4-იანი ხმლები. ჩემო ძვირფასებო, აქ არის გარკვეული ტიპის ვერ ჩამოყალიბება, მის კომუნიკაცია იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ აი დავიცადო თუ მე თვითონ მიმოქმედო. აი რაღაცა ესეთ ენერგიას მიჩვენებს, იმიტომ რომ ნახეთ, დასტის ბოლოს მოვიდა ერთდროულად არკანი სულელი და არკანი მეეტლე. და აი მეეტლესაც და არკან სულელსაც ორივეს არჩევანი აქვს, აქ ჩემო კარგებო, წავიდეს თეთრი გზით თუ წავიდეს შავი გზით. ნუ ეხა ეს თეთრი და შავი გზა თავისთავად ცხადია, აქ ძალიან პირობითი ცნებებია და ამაზე არ ვსაუბრობთ ჩვენ ამ საჯარო გაშლის ფარგლებში. მაგრამ არჩევანის წინაშე ხართ, ვერ ყალიბდებით. მე რომ გადავდგა ნაბიჯი, მე რომ გავიდე პირველი და უშუალოდ კონტაქტზე ან გავაქტიურდე და ასე შემდეგ, ხომ არ შემომიბრუნდება ჩემს წინააღმდეგ, ან რომ დაველოდო, ეს ხომ არ არის ფუჭად გასული დრო. აი ეს არის და აქ ტაროს პირდაპირ რჩევაში, როგორ უყურებს ამაზე გესაუბრეთ, რომ რაღაცა საკითხებს თქვენ თლად სრულყოფილად ვერ აფასებთ, აქ ჩემო ძვირფასო პირველ ვარიანტო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მკაფიო და გამჭრიახი გონება გაქვთ, ვერ აფასებთ აქ სწორად რაღაც საკითხებს და ტაროს თუ დავუჯერებთ და რახან მისმენთ ალბათ გჯერათ, რჩევის სახით აქ გვეუბნება პირდაპირ, რომ ენდეთ თქვენი სულის გზას, ენდეთ იმ უზენაეს ძალას, რომელიც მიგიძღვით და თქვენ დაუნებურად მაინც მიყავხართ იმ შედეგამდე, რა შედეგით საუკეთესოა თქვენთვის რომ დადგეს. უბრალოდ უნდა ენდოთ რაღაცა საკითხებს. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტისთვის დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის თემა.
მადლობა რომ იყავით ჩემთან და გელოდებით კომენტარებში თავისთავად ცხადია. ეხლა კი გადავიდეთ მეორე ვარიანტზე და ვნახოთ მეორე ვარიანტი თქვენთვის რას ეხება ჩაფიქრებული სურვილი. 10-იანი თასები. მეორე ვარიანტისთვის ჩაფიქრებული სურვილი აქ ეხება გარკვეული ტიპის ჰარმონიას, გარკვეული ტიპის ოჯახურ იდილიას, გარკვეული ტიპის ურთიერთგაგებას, რაღაცა ზავს, ოღონდ ეს ზავი ძალისმიერი კი არ არის, მართლა ზავია, მართლა ჭეშმარიტი განცდა იმისა, რომ თქვენი ადამიანები იპოვეთ იმ ადამიანების სივრცეში ხართ, რომელ ადამიანებსაც თქვენი ჭეშმარიტად ესმით, ხომ? რომლებისთვისაც თქვენ ჭეშმარიტად ძვირფასი და ღირებული ხართ. აი ამას ეხება და ეს ემოცია პრინციპში არის თქვენი განცდა, რომ დადგება თუ არა დღე ბოლო-ბოლო შეიძლება ეს იყოს მეორე ვარიანტისთვის, როცა მე ამას ვიგრძნობ, როცა მე ვიპოვი ჩემს თავს და ჩემ ადგილს ოჯახში და იმ ადამიანთა სივრცესა და გარემოცვაში, რომლებიც ჩემთვისაც ძვირფასები არიან და რომლებისთვისაც მეც არანაკლებ ძვირფასი და ღირებული ვარ, ხომ? პირველი ვარიანტი. ამაზე შფოთავთ, ბოდიში პირველი კი არა, მეორე ვარიანტი. ამაზე თქვენ შფოთავთ, ღელავთ და განიცდით ნამდვილად მეორე ვარიანტი. აი ეს არის თქვენი მიერ ჩაფიქრებული სურვილი. ვნახოთ როგორ უყურებს ამ ყველაფერს ტარო, როგორ უყურებს, რა საინტერესოა, აქაც 10-იანი მოვიდა, ჩემო ძვირფასებო, ნახეთ 10-იანი კვერთხები. ტარო ამას უყურებს ისე, რომ თქვენ გაქვთ საკმაოდ რთული პერიოდი, ღელავთ თქვენ, იმიტომ ვამბობ, რომ რთულია ამ ეტაპის ზიდვა, რთულია ამდენი პასუხისმგებლობის საკუთარი მხრებით ტარება, ამდენი ნიუანსის, დეტალის ერთობლივად გათვალისწინება, რომ არავის არ დაუშვათ არ შეეხოს, ზედმეტად არ დააზიანოს, ვიღაცას არ ატკინოს და ამავე დროს თქვენც არ გეტკინოთ, ხო? აი თქვენი წილი ეს პასუხისმგებლობა ძალიან მძაფრად გაქვთ განცდილი და აი მიათრევთ ჭაპანს, რასაც ქვია, აი ამას ასე დავარქმევ, რომ თვლით, რომ თქვენ თუ არ დაზოგავთ ძალას, თქვენ თუ არ დაზოგავთ ენერგიას, მიხვალთ იმ შედეგებამდე. ნახეთ, რამხელა გრძელი გზაა, მაგრამ აქ ნამდვილად არის სათანადო თავშესაფარი, აქ ნამდვილად არის ძალიან მყარი ნაგებობა, სადამდეც მიხვალთ, მაგრამ გზა, რომელსაც გადიხართ, მეორე ვარიანტი, ნამდვილად არ არის მარტივი, ნამდვილად არ არის ესეთი რაღაც ფარფატით გასავლელი და მსუბუქი, იმიტომ რომ აქ საჭიროებს თქვენს ძალიან დიდ ძალისხმევას. ასე უყურებს ამ საკითხს ტარო. და ვნახოთ რჩევა, უბრალოდ რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, ან რა უნდა გაითვალისწინოთ. აი ეს არის მეორე ვარიანტისთვის ტაროს შეკითხვა. და ნახეთ კვერთხების პაჟი. რას უნდა მიაქციოთ ყურადღება და რა უნდა გაითვალისწინოთ? და ნახეთ, აქაც კვერთხები მოვიდა, ჩემო კარგებო და რჩევაშიც კვერთხები მოვიდა. აქ ხედავთ ხო როგორი წელში მოხრილი, როგორი ძალიან დაამძიმებული, მაგრამ მაინც იმედით სავსე ადამიანი მიუყვება ესე აღმართზე მიმავალ კიბეს, ხო? აღმართი თავისთავად რთულია და აღმართზე მიმავალი კიბეც რთულია, მაგრამ ისიც კარგია, რომ ციცაბო არ არის და კიბე მაინც აქვს, იმიტომ რომ ფეხის დასაბიჯებელი ადგილები გაქვთ. ანუ ყარათ რომ დადგეთ ამის განცდის უნარი თქვენ გაქვთ მეორე ვარიანტი ცხოვრებაში. აქ რას გვირჩევს და რას უნდა მიაქციოთ ყურადღება არის ის, რომ რიგ საკითხებს ზედმეტად დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ მეორე ვარიანტი და ზედმეტად ართულებთ, ძალიან კომპლექსურს ხდით, ძალიან
ბევრს ფიქრობთ და ეს კიდევ უფრო მეტად ამძიმებს იმ ემოციურ წნეხს, რაც ამ პროცესს ისედაც ახლავს თავისთავად, ცხადია, ხო? მაგრამ თქვენი ემოცია ამას კიდევ უფრო ართულებს. ამიტომ რას უნდა მიაქციოთ ყურადღება და არის ის, რომ უფრო მეტად შეიმსუბუქოთ დამოკიდებულებები გარკვეული საკითხების მიმართ და ყველაფერს ერთბაშად ჯერ ნუ იტვირთავთ და ნუ აიღებთ ესე საკუთარ თავზე მხოლოდ და გადაანაწილეთ დროში, გადაანაწილეთ ამოცანებში, გადაანაწილეთ ადამიანებში, ვისაც შეუძლიათ რომ მოგეხმაროთ, ხო? თუ არ გყავთ ესეთი ადამიანი, მაგალითად, ან ვერ ხედავთ, ხო? ესეც დასაშვებია, მაგრამ მაშინ თქვენი თავი დაზოგეთ, თქვენი ენერგია დაზოგეთ და რესურსები დაზოგეთ, იმიტომ რომ რესურსები არის ამოწურვადი. აქედან გამომდინარე, ტაროს რჩევა და საკითხი, რასაც ყურადღება უნდა მიაქციოთ, არის ის, რომ გადაანაწილეთ პრიორიტეტები და უფრო მეტი სიმსუბუქით გაუყევით იმ გზას, რომელი გზისკენაც მიდიხართ. არ არის საჭირო ყველაფერი ერთბაშად აიკიდოთ და ერთად გადაათრიოთ, იმიტომ რომ სადღაც შუაგზაში ან გაგივარდებათ ხელიდან, ან თქვენ ჩაიკეცებით, ან ძალიან ბევრი შემთხვევა შეიძლება დადგეს. ამიტომ ეცადეთ, რომ უფრო მეტი ყურადღებით იყოთ თქვენ საკუთარ რესურსებთან. ძალიან დიდი მადლობა. მეორე ვარიანტი რომ ჩემთან იყავით, ახლა კი გადავიდეთ მესამე ვარიანტზე და ვნახოთ მესამე ვარიანტი რას ეხება თქვენ მიერ ჩაფიქრებული სანუკვარი სურვილი. ოხ. თავად არკანი სიკვდილი მოვიდა აქ ჩემო ძვირფასებო. რას ეხება? რა საოცარია, ნახეთ, აი ამ დასტაზე აქ ძალიან დიდი ბაწარი, მყარადნაკსოვი ბაწარია გაბმული. თვითონ ამ ბატონს უჭირავს საკმაოდ ბასრი ხმალი და ერთი პაწაწკინტელა ბეწვიღაა დარჩენილი. და ვერ ყალიბდებით გაჭრათ ეს ბეწვი და გაჭრათ საბოლოოდ ის ხიდი და შეცვალოთ ყველაფერი ერთი ხელის მოსმით, თუ ჯერ კიდე აცადოთ. აი აქ ხართ. ჩამოყალიბების ეტაპზე ხართ. რას ეხება და ეხება იმას, რომ გადავდგა ეს ნაბიჯი და შევცვალო სრულიად, თუ არ ვიცი რა გავაკეთო. ნახეთ, ორი კარია აქვე ამ დასტაზე, ამ სიკვდილის არკანის უკან გამოსახული. ერთიდან გამოდის მცირე სინათლე, მეორე აბსოლუტურად დახშულია. და არც ამ თოკის არც ერთ მხარეს, ჩემო ძვირფასებო, არ კიდია ის და არ ჩანს ის, თუ აი ჩაჭრის შემდეგ რა იკარგება. ამიტომ თქვენ ზუსტად მესმის, რატომ გახართ ასეთი მღელვარე და ჯერჯერობით გადაუწყვეტელი არჩევანის წინაშე, რა შეცვალოთ. მოდი ვნახოთ, აბა უფრო კონკრეტულად რას ეხება ეს კონკრეტული ცვლილება და გარემოებები, რომელიც აი ესე იწვევს თქვენში შფოთვას და გადაწყვეტილების ვერ მიღების ეტაპზე რატო ხართ ჯერ. მესამე ვარიანტი. ნახოთ რას ეხება, ისე დამიზუსტე. ფორტუნას ბორბალი და არკანის სამსჯავრო. და 10-იანი კვერთხები. ნახეთ. 10-იანი კვერთხები. ძალიან კარმულ ეტაპს გადიხართ. მესამე ვარიანტი ძალიან კარმულ ეტაპს გადიხართ და აი იცით როგორი სიტუაციაა? რუსული რულეტკა როა თამაში, ხო იცით? აი ეხლა ეს წარმომიდგა ზუსტად თვალწინ. ცოტა ისეთი თამაშია, საკმაოდ სარისკო და ბედს რო ეთამაშება ადამიანი, ზუსტად ეს არის. და აი აქაც ამას მიჩვენებს, რომ თუ ბედს არასწორად შეეთამაშებით, მესამე ვარიანტი, შეიძლება სავალალო შედეგი დადგეს, როგორც იმ თამაშის შედეგი შეიძლება იყოს, ხომ? მაგრამ თუ გაგიმართლათ, კიდევ ერთი შანსი გეძლევათ. აი არკანის სამსჯავრო ამ დასტაზე როგორია. ხედავთ გოგონა, რომელიც უკრავს სალამურს და ჰანგები
გამოდის მისი პირიდან და ესე ჟღერს ეს სალამური. ჩემო ძვირფასო მესამე ვარიანტო. მოდი ვნახოთ ამ საკითხს როგორ უყურებს ტარო, ძალიან მნიშვნელოვანია. ნახეთ, 8-იანი პენტაკლები. სწორედ ძალიან ლოგიკური გაგრძელებაა ამ სამსჯავროს არკანისა, აქ რომ არ გაჩერდეთ, არ დაყაროთ ფარხმალი და არავითარ შემთხვევაში არ დანებდეთ. აი ეს არის აქ ტაროს რჩევა და ტაროს საკითხი. ყოველი დღე შეიძლება დღეს იმ სიტუაციაში, სადაც თქვენ ცხოვრობთ, ზუსტადაც რომ გავდეს ამ თამაშს რუსული რულეტკის და ზუსტადაც რომ ყოველი დღე თენდებოდეს და ღამდებოდეს იმ კითხვის დასმით, ხვალინდელი გათენდება თუ არა. მაგრამ აუცილებლად გათენდება, დამერწმუნე თამაში და იქნება ბევრად უფრო კარგი, ვიდრე იყო წინა, მაგრამ ეს არის პროცესი, ეს არ არის რაღაცა სიტუაცია, როცა დღეს დავიძინებ და ხვალე ჩემს რეალობაში სულ სხვა პროცესები განვითარდება, ვერ იქნება ასე, იმიტომ რომ აქ პირდაპირ ტარო უყურებს 8-იან პენტაკლებს, რაც იმას ნიშნავს, რომ თავდაუზოგავი შრომა გჭირდებათ თქვენი ბედის გამოსაჭედად. აი ნახეთ როგორი სამჭედლოა აქ პირდაპირ, როგორი ცხელი ნიფიერებით იჭედება თითოეული პენტაკლი, ეს ნიშნავს როგორი მძიმე შრომის გაწევა გიწევთ, როგორ მაღალ ტემპერატურაში გიწევთ, რომ იმუშაოთ და იყოთ მესამე ვარიანტი, ნუ მაღალი ტემპერატურა რა თქმა უნდა გადატანითი მნიშვნელობით ვამბობ ამას, მაგრამ ანუ იწრთობით თქვენ ახლა, თქვენი სული იწრთობა და ზოგადად იცით რა არის, სკოლაში ალბათ ყველას გვისწავლია და გინახავთ ხო, რომ ოროსნებს ასე ძალიან არ მიყვარს ესე დაყოფა, მაგრამ ნუ მაგალითისთვის გამოვიყენოთ რა. ოროსნებს რომ არავინ არ თხოვს, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ ნუ ოროსანია, ზარმაცია, მაჩანჩალა, რაღაცა არაუშავს, მაგრამ ერთხელაც კი ხუთოსანს რო გაკვეთილი ნასწავლი არ ქონდეს, ხო? ძალიან მკაცრი შენიშვნაც არის, უკავშირიც პედაგოგებისგან არის ძალიან ისეთი, რომ აი შენ როგორ დაგემართა, ამ დროს შეცდომის დაშვების უფლება ყველას გვაქვს, ხო? მაგრამ აი დაახლოებით ამ ეტაპზე ხართ, თქვენ ხუთოსნობის ეტაპზე ახვედით, ეს დანარჩენი საფეხურები გაიარეთ აქ ჩემო ძვირფასებო თქვენ და უკვე თქვენთან მაღალი მოთხოვნები აქვს სამყაროს, უკვე თქვენ სხვანაირად გთხოვთ რაღაცების აღქმას, გაგებასა და შეფასებას და თქვენთან უფრო მკაცრია ეს კრიტერიუმები, რითიც დაუშვათ პირობითი დაყოფა კარგისა და ცუდის იყოფა, ხო? ამ შემთხვევაში, ამიტომ ეს არის ერთგვარი ღირსებაც, რომ თქვენ უკვე ახვედით იმ ეტაპზე, როცა თქვენთან უფრო მეტი სიმკაცრე აქვთ სამსჯავროს, სოციუმს, სამყაროს, მაღალძალებს და ასე შემდეგ. ეს კარგიც არის, მაგრამ ძალიან ძიმეა და ზუსტად ამიტომ აჩვენებს აი აქ ერთ ბეწოზე დაკიდებულ თქვენს გადაწყვეტილებას, რომ დავანებო თავი, ჩავიქნიო ხელი და ვიცხოვრო ისე როგორც ყველა ცხოვრობს, ჩავეფლო ამ ცხოვრების ამოვებაში, თუ გავაგრძელო ეს ძალიან რთული, ძალიან მძიმე გზა, მაგრამ ღირსეული გზა. აი ეს არის თქვენი არჩევანი, ხო? ახდება თუ არა თქვენი სურვილი და აქ სამყარო პირდაპირ გეუბნება, რომ თამაშობთ რუსულ რულეტკას. თუ დაუშვათ არასწორი გზით ივლით, არ დააყოვნებს შედეგი. მე მეც აქ აღარ ჩავგიშლით, გასაგებად ახსენი მე მგონი ის რისით თქმაც მინდოდა. და ვნახოთ როგორ რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, ან რა უნდა შეცვალოთ იმისათვის, რომ თქვენი სურვილი ახდეს მესამე ვარიანტი. ნახეთ. პენტაკლების მეფე მოვიდა აქ. რას უნდა მიაქციოთ ყურადღება და ჯიუტად, უდრეკად მიზნისკენ უნდა იაროთ. რა დაბრკოლებაც არ უნდა შეგხვდეთ ცხოვრებაში. მე არ ვსაუბრობ, რომ ყველაფრის ფასად დააკვირდით, ამ სიტყვას არ ვიყენებ, იმიტომ რომ აქ თქვენ თუ ამ მიზნისკენ წახვალთ და მე ვამბობ ღირსეულ მიზნისკენ, აქ ყველაფრის ფასად თქვენ თვითონაც არ მისცემთ საკუთარ თავისუფლებას რომ იაროთ. ვერ მისცემთ უბრალოდ. იმიტომ რომ იცით ყველაფრის ფასის გადასახდელი მე რა იქნება ბოლოში, როცა იქ მიხვალთ. ამიტომ ეს არის ის, რომ
თქვენი რესურსების, თქვენი მოცემულობის, აი ახლა სადაც იმყოფებით, აი შემოსაზღვრული რესურსების ხარჯზე არავითარ შემთხვევაში არ დანებდეთ, არავითარ შემთხვევაში არ დაყაროთ ფარხმალი და მიაღწევთ, აუცილებლად მიაღწევთ დასახულ მიზანს და აგერ ადასტურებს კიდევაც ტაროს შესაბამისი არკანი ამ ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სამივე ვარიანტს, იმიტომ რომ ჩემი გაშლები არასოდეს არ არის ხოლმე რაღაცნაირი ისეთი შეიძლება ვიღაცისთვის მომაბეზრებელია, შეიძლება ვიღაცისთვის დამღლელია, შეიძლება ვიღაცისთვის რიტორიკულია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მოკლედ 1000 გვარი ადამიანი არსებობს, მაგრამ მე მჯერა რომ ადამიანები, რომლებიც მე მისმენენ, ზუსტად იღებენ იმ მესიჯებს და იმ დროს იღებენ იმ სამყაროსეულ გზავნილებს, როცა მათ ეს ყველაზე მეტად სჭირდებათ. ამისი რო არ მჯეროდეს ჩემო ძვირფასებო, მე აქ არ ვიქნებოდი, დამიჯერეთ, იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა ის, რასაც მე თქვენთვის ვაკეთებ, არის ჩემთვის უსაზღვროდ დიდი პასუხისმგებლობა და უსაზღვროდ დიდ ენერგიასა და ძალას ვდებ ამაში. და ასევე მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმ უკავშირებისთვის, რასაც ასევე ვგრძნობ თქვენგან და წმუნდები მადლობა სამყაროს ამისათვის, რომ ალბათ თუ კარგად მეტნაკლებად სწორი გზით მივდივარ. მოკლედ ასე მინდა რომ დაფიქრდეთ სამივე ვარიანტი თქვენს ჩაფიქრებულ სურვილზე, გაითვალისწინოთ ის გზავნილები, რასაც სამყარო გიგზავნით და მინდა რომ თქვენი ცხოვრების ბატონ პატრონობა გისურვოთ, თქვენი ცხოვრების შემოქმედად ყოფნა გისურვოთ, ჩემო ძვირფასებო და გისურვოთ ის ძალა და ის ძალისხმევა, რაც ამ შემოქმედად ყოფნას სჭირდება. იმიტომ რომ შემოქმედობა რთული ამბავია, მაგრამ ძალიან ღირსეული და ძალიან ღირებული. დროებით უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩემთან ერთად.